მაგრამ ჩემს არავი იყო პირადად ჩემთვის ჯობის მომგვრელი იყო ამ კადრების ნახვა. ინტერნეტში გავრცელებული ზურაბ ჟვანიასა და რაულ-იუსუპოვის ცხედრების ამსახველი ფოტო მასალა პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებისთანავე შეაფასა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, წლების განმავლობაში დამკვიდრებული იყო აზრი, რომ ჟვანია ბუნდოვან გარემოებაში იპოვეს გარდაცვლილი და ამ თემის ირგვლივ სპეკულაციები გრძელდება. პრემიერ-მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ საქმის გამოძიება მალე დასრულდება. ძალიან ბევრი საეჭვო გარემოებები იკვეთება. ზურაბ ჟვანიას თავის არეში აღინიშნება შეურაცხმყოფი თვალით. სერიოზულ დაზიანებები, რაც ჩემი ინფორმაციით, რაც მე ინფორმაცია მომაწოდეს, ეს იყო სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები თავის არეში, ასევე სიცოცხლის ჩაქცევები. თუნდაც ის ფაქტი, რომ რაულ-იუსუპოვის ცხედარი ასევე ძალიან საეჭვო ვითარებაში არის აღმოჩენილი, პროკურატურას აქვს სამოქმედო გეგმა გაწერილი და დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი ძალიან მალე დაასრულებენ გამოძიებას. საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარები მინისტრებმაც გააკეთეს. აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელთა ნაწილის განცხადებით აუცილებელია დადგინდეს ავთენტურია თუ არა ინტერნეტში გავრცელებული ფოტოები და ფინატვირთა მასალა. ჩვენთვის უცნობი არის თუ ვინ გააცილა ეს კადრები. ამიტომზე მართებული იქნება თუ ამით სპეკულირება, ჟვანიას აქ სპეკულირება არ იქნება მაღლაწეული, დავუდოთ გამოძიებას და პროკურატურის შედეგებს. შემზარა ამ კადრებმა პირდაპირ გეტყვით, ძალიან სამწუხაროა, როცა წინა ხელისუფლება 7 წლის განმავლობაში რეალურად მალავდა ამ ინფორმაციას. შთაბი ჭდილება, რომელიც ადამიანს რჩება ამ ფოტოების ნახვიდან, არის ის, რომ იქ რაღაცა ისე არ არის, როგორც აქამდე ვიცოდით. ამიტომ როგორც პრემიერმა თქვა, პროკურატურას ქონია სამოქმედო გეგმა და მეც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სპეკულაციებს ერთხელ და სამუდამოდ ბოლო მოეღება. ის რომ ამდენი წლის განმავლობაში საქმე ჰქონდა დაკონსერვებული ყოფილ ხელისუფლებას და საერთოდ არ ეხებოდნენ და არ ლაპარაკობდნენ ამაზე, ეს ესთავისთავად ბევრ კითხვას ფადებს და კარგად მესმის პროკურატურის ძალიან ძნელია გამოიძიო საქმე 10 წლის მერე პრაქტიკულად, მაგრამ დარწმუნებული ვარ გამოძიება მალე დამთავრდება. ეს რამდენ თავთურის სპეციალისტებმა უნდა ადგინონ. მე შემდეგ უნდა ხუნდ გავიმეორო პრემიერის სიტყვები, რომ პროკურატურა საკმარი ქვია უნდა ჩაერთოს საფსაკითხი, რაც შეიძლება საფად იყოს გამოძიო. მე არ გახლავა სპეციალისტი რო შეფასებები გავაკეთო, რამდენ თავთურია თუ არა. თუმცა ფიქრობ, რომ არსებობენ ამის პროფესიონალები და ესენი სუსტად დაადგენენ ყველა საკითხს გასცემენ პასუხს. როდესმე უნდა დაადგეს საშველი ამას და ამდენი ხანი რომ ეს თემა როდესაც არის სალაპარაკო, მე მგონი გამოძიება ბოლომდე უნდა მივიდეს. საზოგადოების ინტერესი არა მძიმე კადრების ნახვა, არამედ გამოძიების დასრულება. ამ განცხადებას დღეს საქართველოს პრეზიდენტი აკეთებს. საზოგადოებრივი ინტერესი არის ამ საქმის გამოძიებაში. მე ვიცი რომ მიმდინარეობს გამოძიება და იმედი მაქვს რომ ის რაც შეიძლება უფრო სწრაფად დასრულდება. საზოგადოებრივი ინტერესი არის არა მძიმე კადრების ნახვაში, არამედ გამოძიების დასრულებაში. სააკაშვილმა მოკლა ზურაბ ჟვანია ფოტოკოლაჟი ინტერნეტში ამსათაურით გავრცელდა. შეფასებას მასალასთან დაკავშირებით თავად ყოფილი პრეზიდენტი დღეს ბრიუსელიდან აკეთებს. არაფერი ახალი ამ საქმეში არ არის, ყველაფერი გამოძიებულია, ყველამ ძალიან კარგად იცის ყველაფერი. ჩვენ აღარ შეგვჩება ქვეყანა ასე თუ გავაგრძელებთ. ჩვენ უნდა ახლა ოპოზიციას და მთავრობას იჯდეს ერთად და შელობდეს იმაზე, რომ რეალურად ამ გარემოებებში, რომელიც შექმნა დღეს პუტინმა, საქართველოს ის ყოველი წუთი, ყოველი დღე მნიშვნელოვანია, რომ ერთი თელ მსოფლიოში ხმამალა ყვიროდეს. ჩემს გარდა რატო არავინ არ ლაპარაკობს საერთაშორისო არხებს? მე აღარა ვარ თანამდებობის პირი. სად არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი? სად არის საქართველოს პრეზიდენტი? სად არის საქართველოს შლოვანი პრეზიდენტი? ყველაფერი გამოძიებულია, მაგრამ ჩაატარო საგამოძიებო მოქმედებები და ინტერნეტით ნუ მომობენ ამას. და მათ დაკითხვაზე ბატონო, ეს შეგვიძლია პროგრამაში დაგიბარეს. ჩამოყალიბდა. მე არ მონაწილეობ რუსეთში, უბრალოდ არ მონაწილეობ ბინძურ ინტრიგებში, რომელსაც გეგმავენ. და რომელსაც აქვს სრულიად ძალიან კონკრეტული სარჩული. ნამდვილად არ მონაწილეობ, მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, მაგრამ თუ ვინმე ამას დააპირებს, ყველა აგებს პასუხს შესაბამისად. ყველა ასეს ასე, ყველამ ძალიან კარგად ის ყველაფერი. მათ შორის საერთაშორისო არენაზე. ინტერნეტში გავრცელებულ ფოტომასალასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა დღეს გიგი უგულავამ. ივანიშვილი, ღარიბაშვილი და შტეპსელში ინსტრუქციის წაკითხვის გარეშე შეერთებული ფარცხავაძე. ესენი არიან ავადმყოფები და უზნეო ადამიანები. მათ ავადმყოფურ ფანტაზიას და შურისძიების სრულს აღარ აქვს უკვე საზღვარი. მე მაინტერესებს რანაირად ხდება პროტუატურის საქმეები YouTube-ზე. ამას რა თქმა უნდა არავინ არ იძიებს.
ინტერნეტში გავრცელებულ ფოტოკოლაჟს დილიდან აფასებენ პარლამენტში. მართველი კოალიციის წევრების აზრით, მასალის ავთენტურობის დამტკიცების შემთხვევაში ყოფილი პრემიერის გარდაცვალების ოფიციალური ვერსია რადიკალურად შეიცვლება. საპარლამენტო უმცირესობის წევრები კი აცხადებენ, რომ საქმეზე სპეკულაციები უნდა შეწყდეს და გამოძიება უნდა დაინტერესდეს, ვინ გამოაქვეყნა ფოტოები ინტერნეტში. გარდაცვლილი ადამიანით ასეთი ბინძური სპეკულირება არის უაღრესად უღირსი საქმე, უღირსი საქციელი და საეჭო თემთხვევა ხოლმე დღევანდელი მთავრობის რაღაც კრიზისებს და ჩავარდნებს. არაერთხელ მოისმინეთ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ერთი და იგივე ხელისუფლების მხრიდან, რომ ხდება უკვე ბოლო სტადია, ბოლო ეტაპია, ყველაფერს ნათელი მოეფინება, მაგრამ არაფერი არ ყოფილა იმგვარი, რასაც შეიძლებოდა დაესრულებინა ამ საკითხზე მსჯელობა და გამოძიება. დიდი ალბათობით ვისაუბრებდი იმაზე, რომ წინა ხელისუფლებას ჰქონდა ესეთი კადრები და მან გაავრცელა იმისათვის, რომ ჩვენ დაგვაბრალოს. არ შეიძლება ესეთ რაღაცებზე საუბარი, ძალიან უზნეოდ მიმაჩნდა. ალბათ არის ხალხი, ვინც იცის ჩვენურად და გასის არის ეს მასალა, ამდენად შეესაბამება სიმართლეს, არის ის გაყალბებული თუ არა და საერთოდ გამოძიება როგორც ჩანს ბოლოში არის გასული. საქართველოს მთავრობის მიმართულ შემთხვევაში ამერიკული მხარე ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით დახმარების საკითხს განიხილავს. ამის შესახებ დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა განაცხადა. მიმდინარეობს გამოძიება და როგორც ყოველთვის ასეთ შემთხვევაში ჩვენ აღნიშნავთ, რომ მნიშვნელოვანია საგამოძიებო სტრუქტურებმა უზრუნველყონ მართლმსაჯულების მაღალი ხარისხი და კანონის უზენაესობა. ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით თავიდან როდესაც ეს მოხდა, საქართველოს მთავრობამ მიმართა ამერიკის მთავრობას დახმარებისთვის. თუ მოგმართავენ ასეთ თითხოვნით, ნამდვილად განვიხილავთ ასეთ მიმართვას. ფოტომასალა, რომელშიც ასახულია საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანიასა და მასთან ერთად გარდაცვლილი რაულ იუსუპოვის ცხედრები სოციალურ ქსელში გუშინ საღამოს გავრცელდა.